მისი პოპულარობა ჯერ კიდევ პატარაობიდან იწყება მაშინ, როცა ანსამბლ მზიური საპატიო წევრი გახდა. პატარა გოგონამ თბილი მეტყველი თვალებით და ხმით მთელ საბჭოთა კავშირში მსმენელთა გულის დაპყრობა სიმღერით შეძლო. წლები გავიდა და რამდენიმე წლის წინ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზის წინ მზიურის ვარსკვლავი გაიხსნა. ამას მაია ჯაბუას ვარსკვლავიც მოყვა და გაჩნდა ეჭვი, რომ მატრიქს კიდევ ერთი მზიურელი შეემატებოდა. ფილარმონიის წინ ვარსკვლავების ხეივანს თამრიკო ჭოხანელიძის სახელით შეემატა. არაფერს არ ველოდებოდი მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მე ეს ჯილდო ძალიან დიდი სიყვარული მიღებული მაქვს ხალხისგან ამდენი წელიწადია და აი ეს არის ზუსტად რომ მილამაზებს მართლა ცხოვრებას. ეს უბრალოდ არის რაღაცნაირად ესე აი დაგვირგვინება და დაფიქსირება აი ამ დიდი სიყვარულისა. საღამოზე მონაწილეობა ჭოხნელიძეების დინასტიამ მიიღო. მომღერალმა დუეტი დებთან, შულთან და შვილიშვილთან ერთად შეასრულა. ასევე კონცერტს ერთგული თაყვანისმცემლები, მეგობრები და კოლეგები ესწრებოდნენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა. ეხლა ძალიან მოგატყუებთ, რომ ამ დღით არ ვიყოთ. ძალიან გახარებული, ძალიან ამაყი და არ შემიძლია რომ ხმამაღლა თქვა როგორი ამაყი ვარ რომ ვარ თამრიკო ჭოხანელიძის შვილი. ალბათ ამას პირველად ვამბობ და უკანასკნელად არ ვიტყვი. გილოცავ, ძალიან მიყვარ ხარ. მადლობა. მინდა მიულოცო ჩემს საყვარელ ნათლიას თამრიკოს ვარსკვლავის გახსნა. მინდა უთხრა რომ ძალიან მიყვარს, ისედაც იცის რომ ძალიან ნიჭიერია, ძალიან მაგარია და მინდა უსურო ყველაფერი საუკეთესო. თამრიკო ძალიან მიყვარ ხარ. თამრიკო ჭოხანელიძის ნამღერი იავნანა ის სიმღერაა, რომელზეც არაერთი თაობა აღზრდილა. მისი ტკბილი ხმა ყველასგან გამორჩეულია. ის ასევე რომანსების ერთ-ერთი გამორჩეული მომღერალი გახლავთ. სწორედ მისმა პროფესიონალიზმმა ხალხის სიყვარულმა განაპირობა, რომ ფილარმონიის წინ უკვე მისი ვარსკვლავიც მოიძებნება.